მოგესალმებით, მეგობრებო, მოგესალმებით. საკმაოდ დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით და დაგიბრუნდით საკმაოდ საინტერესო ვიდეოთი, რომელიც, როგორც ხედავთ, ეხება Storm Gains. საკმაოდ დიდი ინტერესი იყო, ასე ვთქვათ, თქვენ იმ ხრიდან ამ პლატფორმის განხილვასთან დაკავშირებით და სანამ გადავალ უშუალოდ ამ ყველაფრის მიმოხილვაზე, მინდა მოგილოცოთ ყველაფერი უბრალოდ ცოტა დაგვიანებით. ახალი წელი იყო, შობა იყო, კიდე ბევრი რაღაც იყო და ну ძალიან ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ხელა პაუზა აღარ იქნება ჩემს არხზე. დამიჯერეთ, რომ ყველაზე მეტად მე მინდა, რომ ჩემი არხი აქტიური იყოს და ეხლა რო აი ამ ვიდეოს ვიღებ, როგორი ბედნიერი ვარ, ვერც კი წარმოვიდგენთ, იმიტომ რომ ორ თვეზე მეტი გავიდა, რაც YouTube-ზე ვიდეო არ დამიდია. და თქვა უნდა მექნება თქვენც არ დაგეზაროთ, დალაიქოთ ეს ვიდეო, სხვა ვიდეოებიც გამოიწეროთ არხი და ნუ მე მაქსიმუმს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს არხი ისევ დაუბრუნდეს პირვანდელ სახეს და ისეთი სიხშირით დაიდოს ვიდეოები, როგორც აქამდე იდებოდა. რაც შეეხება ჩვენს Storm Gains, რა ხდება აქ, როგორ ხდება, საერთოდ ღირს თუ არა ამ საიტზე და ამ აპლიკაციაში დროის დახარჯვა, ზუსტად ამ საკითხზე ვისაუბრებთ დღეს. ნუ მოკლედ, Storm Gains ზოგადად რო არ განვიხილოთ, რას ემსახურება, ხო? რეალურად Storm Gains აქვს ყველაზე, ჩვენთვის ყველაზე საინტერესო ფუნქცია, რომელიც არის ის, რომ შეგვიძლია ვამაინინგოთ USDT და შემდეგ უკვე რაღაც დონეზე, რაღაც კონკრეტულ თანხაზე, როდესაც ავიყვანთ ამ ჩვენს USDT-ს დაგროვებული თანხის, დავიწყოთ ვაჭრობა. Ну, მოკლედ, ცოტა გაუგებრობა შეიძლება ახსენე ახლა ეს ყველაფერი, მაგრამ დავიწყოთ ყველაზე მარტივით, ანუ დარეგისტრირებით. არის საიტიც და არის ასევე აპლიკაციაც. შეგიძლიათ Android-ზეც გადმოიწეროთ, iOS-ზეც გადმოიწეროთ, ან საერთოდ არ გადმოიწეროთ აპლიკაცია და პირდაპირ აი საიტზე შეხვიდეთ და დაიწყოთ ამ ყველაფრის გამოყენება. Ну, მოკლედ, GetStarted-ით დააწყებით. აპლიკაციაშიც იგივე იქნება და საიტზეც იგივე იქნება და ავტორიზაციისთვის, უფრო სწორად, რეგისტრაციისთვის ჩვენ გვაქვს აქ რამოდენიმე გზა. პირველი არის ის, რომ უშუალოდ საიტზე გავიაროთ რეგისტრაცია და ასევე შეგვიძლია რეგისტრაციის გავლა Gmail-ის საშუალებით. Ну, მე პირადად ჩემი Gmail-ი მაქვს, ასე ვთქვათ, მიბმული ამ საიტზე, პირდაპირ შევიყვან ჩემს მონაცემებს და შემდეგ დაგიბრუნდებით. როდესაც გაივლით ავტორიზაციას, გამოჩნდება ესეთი მენიუ, სადაც, ну, ერთი შეხედვით აბსოლუტურად არაფერი არ არის თქვენთვის უცნობი, არის Bitcoin-ი USDT-სთან მიმართებაში, ასე ვთქვათ, ამ მომენტში ფასი წერია, გრაფა არის შედგენილი, სადაც ჩანს კლება და ზრდა და ну, ასე შემდეგ. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი მენიუ აქ გახლავთ Miner New, ზემოთ ხედავთ ალბათ, მწვანეთ რომ წერია. გადახვალთ აქ და დაგხვდებათ ესეთი მენიუ. ეხლა რა ხდება აქ? ხედავთ ალბათ ამ მწვანე რგოლს. ამას როდესაც დააწყებით, მოხდება ესეთი რაღაც. აქ გავივლით მარტივ ვერიფიკაციას, ამას გამოვწევთ და ჩავსვავთ აი ამ რგოლში. ესე არ გააკეთოთ. ზუსტად უნდა ჩასვათ და დაახლოებით ესე. და როგორც ხედავთ, დაიწყო Bitcoin Cloud Miner. ესე დაეწერა. ჩაირთო ამასთან ერთად ტაიმერი, რომელიც გახავთ 4 საათიანი და ამ 4 საათში ხდება რაღაც კონკრეტული რაოდენობის გამომუშავება. უფრო დეტალურად წერია ეს ყველაფერი ქვემოთ. დღიური შემოსავალი არის 0.45 USDT. ყოველ კვირაში გამოიმუშავებთ, ასე ვთქვათ, 3 და 15 და ერთ თვეში გამოიმუშავებთ 13 და 59. მაგრამ ვიდეოს აღწერაში დატოვებული ლინკით თუ დარეგისტრირდებით, მიიღებთ $3-იან ბონუსს, რაც იმას ნიშნავს, რომ შედარებით გამოიმარტივებთ, ასე ვთქვათ, ამ $10-ის დაგროვებას. როგორც ხედავთ, აქ წერია ყველაფერი withdraw, ანუ მინიმალური ლიმიტი არის 10 USDT, მაგრამ არ გეგონოთ არავის, რომ როდესაც $10 ააგროვებთ, ნუ $10-ის აგროვება რეალურად $10-ის აგროვებას სჭირდება დაახლოებით 20 დღემდე. Ну, დაახლოებით გეუნებით. მაგრამ ამ $10 თქვენ ვერ გაიტანთ. ამ $10, როდესაც დააგროვებთ, ეს $10 შეგიძლიათ გადაიტანოთ თქვენს მთავარ ბალანსზე, ასე ვთქვათ, და იმ $10-ით იწყება შემდეგ უკვე ვაჭრობა. შეგვიძლია გადავიდეთ ტრეიდინგში და აქ ხდება ესეთი რაღაც, როდესაც ავაგროვებთ $10, შემდეგ უკვე შეგვიძლია იმის გაკეთება, რომ აი მაგალითად ისთვის დავირჩიოთ Litecoin-ი და დავდოთ ფსონები იმასთან დაკავშირებით, თუ Litecoin-ი ან ავა, ან ჩავა. და არ დაგავიწყდეთ, რომ ამ მაინერს ყოველ 4 საათში ერთხელ ჭირდება გააქტიურება. ანუ რეალურად ეხლა როდესაც გავსტარტე მე, დაიწყო ამ ტაიმერის 4 საათიანი ტაიმერის ათვლა, მე შემიძლია აპლიკაცია ჩავკეცო, ასევე შემიძლია ეს საიტი უბრალოდ ჩავხურო და ის 4 საათი მაინც ჩვეულებრივად გავა, მაგრამ 4 საათის გასვლის შემდეგ ისევ თავიდან უნდა შემოვიდეთ და დავიწყოთ, ასე ვთქვათ, ისევ ამ USDT-ის გამომუშავება, მიიღება. რამდენმაც მკითხამ ყველაფრის შესახებ, ანუ Storm Gain-ის შესახებ, ყველასთან მქონდა ერთი პასუხი, რომ ცუდი არ არის, თუმცა
თუმცა რთულია. ანუ ზუსტად ის ვიგულისხმე ამ სირთულეში, რომ რეალურად დაახლოებით მაქსიმუმ 1 თვემდე გჭირდებათ ის, რომ დაგჭირდებათ 1 თვე უბრალოდ იმისთვის, რომ შეაგროვოთ დაახლოებით 10 დოლარამდე და შემდეგ უკვე დაიწყოთ ვაჭრობები და რაც შეეხება თანხის გატანას აუხსნია აუცილებლად, მაგრამ იმისათვის, რომ გაიტანოთ თანხა, უნდა მოხდეს ესეთი რაღაც. მინიმალური გასატანი თანხა არის 50 დოლარი და ანუ 10 დოლარის ზემოთ რა თანხასაც გამოიმუშავებთ, ანუ ხო არის ეს 10 დოლარი ბონუსი, რომლიდანაც ასე ვთქვათ შეგვიძლია ამ ვაჭრობების დაწყება. ანუ თუ გექნებათ სიტყვაზე 70 დოლარი, მოახერხებთ 60 დოლარის გატანას, რადგან ეს 10 დოლარი, როგორც აღვნიშნე, არის ბონუს თანხა. შეგვიძლია გადავიდეთ wallet-ში, უფრო სწორად exchange-ში გადავიდეთ ჯერ, იმიტომ რომ ყოველთვის ესეთი რაღაც გააკეთეთ. Ripple-ს აქვს საკმაოდ დაბალი საკომისიო და როდესაც გექნებათ სიტყვაზე 70 USDT, აქ აირჩიეთ Ripple-ი. XRP ანუ და შემდეგ გააკეთეთ exchange-ი, რადგან როგორც აღვნიშნე, Ripple-ს აქვს საკმაოდ დაბალი საკომისიო. თანხის გატანაზე რომ მივიდეთ უშუალოდ, შეგვიძლია გადავიდეთ wallet-ში და ეს არის ჩვენი თავარი საფულე, სადაც ჩანს თუ რა რაოდენობის კრიპტოვალუტები გვაქვს. როდესაც გადმოიტანთ ამ USDT-ს Ripple-ში, XRP აქეთ არის. ეხლა მე ნოლი მაქვს და ფიზიკურად არ გამატანინებს რა თქმა უნდა არაფერს, მაგრამ დეპოზიტის მარჯვნივ აი აქ withdrawal არის, როგორც ხედავთ და ერთადერთი რაც შემიძლია თქვა არის ის, რომ რეალურად ყოველგვარი პრობლემის გარეშე ამ საიტიდან, აპლიკაციიდან, როგორც კიდევ ისე დაარქვის, თანხას გაიტანთ. და ჩემი აზრით თავარი არის ეს რეალურად და ნუ ბევრს აქვს იმის მოლოდინი, რომ თუ არსებობს მსგავსი ტიპის საიტები ან აპლიკაციები და ასე შემდეგ, ერთ დღეში და ორ დღეში მოახერხებენ დიდი თანხის გატანას. არ დაიჯეროთ, მე ეს არც ერთ ვიდეოში არ მითქვამს, არც ვიტყვი და ნუ სამწუხაროდ არის ესეთი მომენტები, რომ ვიღაცები იქმნიან რაღაც თავის ილუზიებს, რომ გონიათ, რომ რადგან გუგამ დადო ვიდეო, რომელსაც ქვია თანხის გამომუშავება მარტივად, ეს იმას ნიშნავს, რომ მარტივად იშოვნიან 10000 და 20000 დოლარს და ასე შემდეგ. რეალურად ეს რა თქმა უნდა არ ხდება. ყველაფერს ჭირდება მოთმინება და რეალურად ეხლა ეს ისეთი პლატფორმა არის StormGain-ზე, მაქვს რა თქმა უნდა საუბარი, რომ არც თანხის ჩადებას არ ითხოვს თქვენგან, არც ფიზიკურ დაღლას არ ითხოვს თქვენგან, უბრალოდ 4 საათში ერთხელ უნდა შემოხვიდეთ და გააქტიუროთ აი ეს მაინერი, რომელიც არის ეხლა ჩართული ჩემთან და გასული არის სულ რაღაც ჯერჯერობით 7 წუთი. რა თქმა უნდა, ამ არხზე დაიდება თანხის გატანის ვიდეოც. Ну, ეს ყველაფერი მოხდება. ზუსტად როდის მოხდება, ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რა სიხშირით შევალ და გავააქტიურებ, ну, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, მეც და შეიძლება უბრალოდ ერთი დღე ჩამივადეს და დამავისყნეს ამ მაინერის გააქტიურება. თუმცა მაინც აუცილებლად შემოგთავაზებთ თანხის გატანის ვიდეოს და იქ უფრო დეტალურად აგიხსნით რა და როგორ უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ რეალურად ეხლა ვინც გაიგეთ ამის შესახებ, ხართ, ანუ ჩემნაირი შედეგები გაქვთ ასე ვთქვათ დაფიქსირებული და დაახლოებით 1 თვემდე გჭირდებათ თქვენც და მეც იმისთვის, რომ ჯერ შევაგროვოთ ეს 10 USDT და შემდეგ უკვე გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გამოიყენოთ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება, ესე რენდომად ასე ვთქვათ, არ უნდა დავდოთ რაღაც კრიპტოვალუტაზე, რომ აი ეს აიწევს და ეს ჩაიწევს, იქ რაღაც დაკვირვებები შეგვიძლია მოვახდინოთ და შემდეგ ვიდეოში, რომელიც StormGain-ზე დაიდება, კონკრეტულად იმ ვიდეოში მე ამ ყველაფერს აგიხსნით უფრო დეტალურად. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ვიდეოს დაბლა იქნება ჩემი რეფერალური ლინკი და იმ ლინკით თუ დარეგისტრირდით, დაგერიცხებათ ბონუს 3 დოლარი, ასე ვთქვათ, 3 დოლარი ბონუსის სახით და ნუ შემდეგ შესაძლებელი გექნებათ უკვე 7 USDT. არ გეგონოთ, რომ იმ ლინკიდან რეგისტრაციის შემთხვევაში მე რამე ფული მომდის. მე მხოლოდ იმ შემთხვევაში მომივა გარკვეული რაოდენობის თანხა, უფრო სწორად 15%, როდესაც ჩემი რეფერალი მოახერხებს და გაიტანს თანხას. ანუ რა თანხასაც გაიტანს, იმის 15% დამერიცხება მე. ამიტომ ჯერ თანხის გატანაზე ლაპარაკი დამეთანხმებით, რომ საკმაოდ ადრე არის, რადგან მინიმუმ დაახლოებით, როგორც აღვნიშნე, 1 თვემდე არის საჭირო იმისთვის, რომ შევაგროვოთ ეს 10 დოლარი USDT და შემდეგ უკვე დავიწყოთ ფსონების განთავსება იმაზე, თუ რომელი კრიპტოვალუტა აიწევს, რომელი ჩაიწევს და ასე შემდეგ. ეს უფრო იყო ინფორმაციული სახის ვიდეო, ასე ვთქვათ, და ნუ ის გითხარით, რომ რეალურად თანხა გადის, ისიც აღვნიშნე თუ რატომ ამბობდი, რომ რთული იყო ამ ყველაფრის დაგროვება და დანარჩენი უკვე თქვენზე არის, როგორ მიიღებთ გადაწყვეტილებას, შეგიძლია გამოიყენოთ, შეგიძლია საერთოდ არ გამოიყენოთ, უბრალოდ თუნდაც ახლა აი კრიპტო ტაბ ბრაუზერს რო შევადაროთ, რეალურად საერთოდ სხვადასხვა რაღაცა არის. იქ გროვდება ბიტკოინი, იმ ბიტკოინს ვერაფერს ვერ უშვები გატანის გარდა. ანუ იმ ბიტკოინით შენ არ შეგიძლია გააგრძელო ვაჭრობა, ეს ბიტკოინი გადაცვალო სხვა კრიპტოვალუტაში და ასე შემდეგ. StormGain-ი კი არის უფრო პროფესიონალური, უფრო
ასე ვთქვათ, მეტ გამოცდილებასაც მიიღებთ ამ ყველაფრით, იმიტომ რომ შეაგროვებთ 10 USDT ასე ვთქვათ ბონუს თანხას და იმ თანხის ზემოდან რასაც მოიგებთ, ეგ არის უკვე ასე ვთქვათ თქვენი თანხა და შემდეგ შეძლებთ რა თქმა უნდა ყოველგვარი პრობლემების გარეშე ამ თანხის განაღდებას. Ну განაღდებას, ოდესაც ვამბობ ხოლმე, ბევრს გონია რომ პირდაპირ ბანკომატიდან აიღებენ ქეშად, მაგრამ არა, განაღდებაში გულისხმობ იმას, რომ ამ თანხის, ამ კონკრეტული კრიპტოვალუტის გადატანა შეგიძლია თქვენს სხვა საფულეში, ეს იქნება Binance, ეს იქნება MyCoins, ეს იქნება კრიპტალი, ამას მნიშვნელობა არ აქვს და ну შემდეგ იქიდან უკვე რა თქმა უნდა შესაძლებელია როგორც გაქეშება, ასევე პარაცე გადატანა და შემდეგ გამოტანა. უკეთ როგორც აღვნიშნე, აუცილებლად დავდებ მე შემდეგ ვიდეოს Storm Games-ზე, უკვე როდესაც შევაგროვებთ რაღაც მინიმუმს და უკვე შეგვეძლება ასე ვთქვათ ფსონების განთავსება. რაიმე კითხვები თუ გექნებათ, შეგიძლიათ დააკომენტაროთ ვიდეო თუ მოგეწონათ, დიდი თხოვნა იქნება და ლაიქოთ, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარისხილაკი. გისურვებთ ყველას წარმატებას და შევხვდებით შემდეგ ძალიან ძალიან საინტერესო ვიდეოში. დროებით.